მუსხში წყლის სისტემის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამუშაოების დასრულების შემდეგ დეკემბრის თვიდან სოფლის 1200 მაცხოვრებელს სასმელი წყლით 12 საათიანი მომარაგება ექნება. ინფრასტრუქტურის მოწყობა რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 166000 ლარით ფინანსდება, რომლის ფარგლებში სასმელი წყლის წყაროები ერთ ნაკადად შეიკრიბება და სოფელ მუსხის მაგისტრალზე დაერთდება. ამავე პროექტით გათვალისწინებულია სოფელ ხეოთისთვის 120 მმ-იანი მილის შეცვლა 127 მმ-იანი დიამეტრის მილით, რაც ხელს შეუწყობს წყლის დებეტის გაზრდას. სასმელი წყლის სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოები სოფელ სურშიც მიმდინარეობს. პროექტი, რომელიც ნოემბრის ბოლოს დასრულდება, რეგიონული განვითარების ფონდიდან 249000 ლარით ფინანსდება. პარალელურად მიმდინარეობს წყალზე ახალშენი ურავლისა და ჭვინთა-ტატანისი კლდის სასმელი წყლის მაგისტრალური მილსადენის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომლებსაც ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი აფინანსებს. სამშენებლო სამუშაოები მხარის გუბერნატორმა და ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლებმა მოინახულეს. წყლის დებეტი საკმაოდ მაღალი არის ამ მდგომარეობაში, ამ დროისათვის უფრო სწორად, და რამოდენიმე წყარო არის შეკრებილი, ეს სათავე ნაგებობაში მოიყრის თავს და ეს წყალი იქნება მუდმივ რეჟიმში მიწოდებული ამ ორი სოფლისთვის. ამ სათავებიდან წყალი მიედინებოდა, სასმელი წყალი მხოლოდ ხეოთის მიმართულებით, თუმცა სოფელ მუსხს წლების მანძილზე არ ჰქონდა სასმელი წყალის ის დებეტი, რაც საკმარის იქნებოდა მთლიანი მოსახლეობისათვის. ამიტომ გადავწყვიტეთ აქ მოგვეწყო სათავე ნაგებობები ორივე სოფლისათვის და როგორც სოფელ ხეოთს, ისე სოფელ მუსხს მივაწოდოთ სასმელი წყალი. ხეოთში არის დაახლოებით 120 ოჯახი და მუსხში გვაქვს სადღაც 300 ოჯახი. ეს წყალი სრულიად დააკმაყოფილებს ორივე სოფლის მოსახლეობას. მუსხში გვაქვს რეზერვუარები და რეზერვუარების მართვით დღისით მოსახლეობას მივაწოდოთ წყალი და საღამოს დავკეტოთ და მეორე დილისთვის მივაწოდოთ.